მოკაცრავად. ი პლაზმას ტოვებთ, რო გადააგდეთ? არა, მე არ ჭირდება, მაგრამ რატო გადააგდეთ? ხოლმე მოხოთით ზოებს. ო, სამწუხაროა, იმიტომ რომ ყველა ეგრე ვიქცევით და მე ნაგვიანდება ძალიან და ცუდია. გესმით ხო ალბათ რა სკოლის ხო? ეს ყველა რომ ჩვენ ნაგავიწავიღოთ უკეთესი იქნება ხოლმე. ხალხი ხო გემიწოდა, სადაცავი. ანუ ხდებით ხო ალბათ რა სკოლის ხო? აა ძალიან ცუდია, ძალიან ცუდია ეგ ფოტო. ძალიან კაი გარს, ცი? აი ამოდი, მო დაასუფთავე და აღარავინ არის. სახლე გერმო. თუ ყველა მივხედავთ ჩვენს ნაგავს და არავინ არ დაუკრით, დასუსტებული აღარაფერი აღარ იქნება. ეთანხმებით თალბოთ. ამოდი დაასუფთავე, ერთხელ დაყრილი აღარ იქნება. ეს იყვაკ. აჰა. ანუ სხვისი დაყრილი მე უნდა დავასუფთავო. რა? რატო შენ სხვა დაასუფთავებ? და დასასუფთავებლად რო არ მივიდეს, მაგიტომ მომჩო. მამისტო და კაცი ხარ. დასასუფთავებლად რო არ მივიდეს საქმე, არ უნდა დავყაროთ. მოასწავლე მე. მე არ გასწავლით, მე ჩემს ას ვიძახი უბრალოდ. მოდი ვარ სხვა ხმარო, მე ვეხმარო მაგას, მე ვეხმარო და ეგრე არა საქმე. ამოდი გადამქვეყნოთ ამ სასწავლებლად. არ გასწავლით, მე უბრალოდ იმას გეუბნებით რაც არის. და მასწავლებ არა, ეგრე არ არის, მე სულა მე დამისწრებია, არა. ეგ ვეძრა მჭირდება მე. ანუ თქვენ იმას ამოთ რო არ დააგდეთ, ხო ეხა თქო. არ დამეგდია, იყო თუ და ხვალეც მოვ, ხვალეც გამოვიდა. დასაგები. ერთი ორი კვირა დავდივარ და მაშინაც ვიყენებდი ვინაცვალე. ხან ვინ ვიყენებს, ხან ვინ. რა ცუდი ისაა, რომ კამერამ დააფიქსირა ეს ყველაფერი. აი ცა, მაგ საქმეზე მუშაობ შე? რაზე? აა, ზე დააფიქსირა კამერამ. მე ადამიანობაზე მუშაობ და ის რო არ ეყარო, სხვაზე არაფერს არ მუშაობ. ადამიანი ვარ და გული შემტკივა რაც აქ ხდება. და ეგრე ხდება, სხვა სხვანაირად კი არა. ერთი დააგდებს მერე, მეორე დააგდებს, მესამე დააგდებს და აი დედა თავრობას. მარტო თქვენ კი არა, სადაც არ უნდა დავინახო, არასწორი საქმე ყოველას ვეუბნები და ვთხოვ რომ აღარ გააკეთო სხვა არაფერი. მე რას დავეკ ჩემი საქმეა, ჩემო კარგი ადამიანო, მაგრამ მე რას დავინახე ეგ არასწორია თქო, მე მაგას მომ სხვა არაფერს. აი, ეკადე ზრუნო და ხალმე ხმარო, ხალხო ხმარობს. ეფს.